საღამო მშვიდობისა მეგობრებო, მოვედით 19:45 არის და რაღა თქმა უნდა ჩვენც მოვდივართ ამ დროს თქვენთან საქართველოს ეროვნული ლატარის YouTube არხზე, რომ დავიწყოთ მორიგი გათამაშება ჩვენი საყვარელი ყოველდღიური ლოტო 5.35 ოქროს ბურთისა და დღეს იგი არის რიგით 2852 მეგობრებო, 291 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 8000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. დავიწყოთ, რაღა დაგვრჩენია ყველას წარმატება, მოგება 3 2 1, აბა ჰე. გახშირდა ბოლო პერიოდში ოქროს ბურთის ჩვენთან სტუმრობა, რაც ჩვენ ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ რაც უფრო ხშირად ჩამოგორდება, მით უფრო მეტი შანსია ჯეკპოტის გათამაშების. მთავარია ჩამოგორების შემდეგ ხუთივე ბურთი დაემთხვეს თქვენს ბილეთებში. ვნახოთ აბა დღეს თუ გვესტუმრება ოქროს ბურთი, ნუ ყველა ვარიანტში ხუთ ბურთს ველოდებით და ვნახოთ აბა რა მოხდება დღეს. ნუ არ ვიცი, გუშინ კი იყო, მაგრამ არც დღეს გვაწყენს, ნამდვილად არც დღეს გვაწყენს მისი სტუმრობა. 11-მა გახსნა 2852 ტირაჟი. დავიწყეთ 11-ით, ვნახოთ აბა როგორ გავაგრძელებთ, ზევით ავა, ქვევით ჩამოვა ამბავი, ვნახავთ. სადღაც შორს არ წასულა და 13-ის ამბავი მოგვიგორდა 11-ის გვერდით. 13 გვესტუმრა დღეს საბოლოო კომბინაციაში და დაიკავა მეორე ადგილი საპატიო, მესამე ადგილზე გასულს ველოდებით ახლა. 23-ია? არა, პირიქით ყოფილა. 32 მეგობრებო, ეს ბურთები რომ მოგორავენ, შეიძლება უცებ დაიბნე და სხვა ბურთი გეგონოს, მაგრამ საბოლოოდ ჩანს ხოლმე თუ რომელი ბურთი მოგორავს. 32 გვაქვს მესამე ბურთად და იქვე მეოთხე ბურთიც მოგორდა, სამიანით იწყება უეჭველი. სულ ბოლო ბურთი რო არის მაქსიმუმ 35. შემდეგი ბურთი არის 35 და ბოლო ბურთს ველოდებით დღეს, ან ოქროს არა. დღეს ოქროს ბურთი არ გვստუმრობს და გვესტუმრა 16. კი ბატონო, გვესტუმრა 16 2852 ტირაჟი, 16-მა დაასრულა და საბოლოო კომბინაცია გავიმეოროთ, წავიდა. 11, 13, 32, 35 და 16. რაღა თქმა უნდა, უკვე 2852 ჯერ ველოდებით შედეგებს და ლოტო.ჯისაც ვახსენებთ საიტი, მით უმეტეს, როდესაც შვებულებების პერიოდია, ძალიან დაგეხმარებათ გართობაში, გართობას არ მოიკლებთ ისედაც, მაგრამ თუ გსურთ აი ეს ვირტუალური გართობა, ნებისმიერი პლატფორმა, მთავარია ინტერნეტი იყოს და ლოტო.ჯი ამის გარანტიაა და რაც მთავარია, შეგიძლიათ 5.35 და 6.42-ის ბილეთების ონლაინ შეძენაც თავისთავად, მოკლედ ლოტო.ჯი გელოდებათ. 566 გამარჯვებული ჩვენთან, მეხუთე მეოთხე კატეგორია თავისთავად და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე 161 ლარი. ასეთი ამბავი იყო დღეს, ვნახოთ რა მოხდება ხვალ, ყველას მოგება.